როგორ მიმდინარეობს გრიპის ვირუსის საწინააღმდეგო იმუნიზაციის პროცესი და არის თუ არა ვაქცინაცია, ან ვაქცინა საკმარისი რაოდენობით შემოტანილი საქართველოში, რა დაავადებებისგან გვიცავს ვაქცინაცია და როგორია დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის რეკომენდაცია, რომელ სამედიცინო დაწესებულებებში შეიძლება აცრის გაკეთება და რა ფასად მოუწევთ ვაქცინის შეძენა მოქალაქეებს. ხათუნა ზახაშვილი პასუხებს ჩვენ შეკითხვებს. ქალბატონზე ხათუნა, მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან სტუდიაში სტუმრად. ქალბატონო ხათუნა, გრიპის ვირუსი საქართველოში დეკემბერში და იანვარში აქტიურდება, ასეთია ყოველ შემთხვევაში ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაცია. თუმცა სიმცირით შეიძლება ითქვას, რომ არც ეს პერიოდი გამოირჩევა. ამ დროისთვის, ამჟამად, ანუ ოქტომბრის ბოლოდან იგივე თუნდაც ნოემბრის დასაწყისში, რა ტიპის ვირუსები არის გააქტიურებული? კი ბატონო, გრიპის ვირუსი მხოლოდ ერთი სახეობა იმ ვირუსებისა, რომლებიც იწვევს ხოლმე რესპირაციულ მწვავე ინფექციებს უფრო მეტად ზამთარში და ადრეულ გაზაფხულამდე. გრიპის ვირუსი ითვლება აი 200-მდე სახეობის ვირუსთა შორის ყველაზე უფრო მძიმე ვირუსად და შესაბამისად არსებობს მხოლოდ გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინა, რომელიც არის სპეციფიური პრევენციული საშუალება გრიპის წინააღმდეგ, თუმცა არ გვიცავს ის სხვა ვირუსებისგან, რომელსაც ასევე შეუძლია რეспираციული მოვლენებით მიმდინარე დაავადება გამოიწვიოს ადამიანებში. ჩვენთან მუდმივად რეჟიმში მიმდინარეობს ზედამხედველობა ამ ვირუსებზე, რომლებიც იწვევენ რეспираციულ დაავადებებს და ამჟამად ცირკულირებს პარაგრიპის, კორონავირუსები, რეспираტორული სინციტიალური ვირუსი, რომელიც რა თქმა უნდა იწვევს შედარებით ავადობის მატებას, ვთქვათ, უფრო თბილ სეზონებთან ამ პერიოდებთან შედარებით, თუმცა გრიპის ვირუსი ჯერ გამოჩენილი არ არის და ჯერ კიდევ კარგი დროა იმისთვის, რომ მოსახლეობამ ჩაიტაროს გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაცია. შეხება საინტერესო, სახელმწიფოს რა რაოდენობით ვაქცინა აქვს შესყიდული? გრიპის ვაქცინის რაოდენობა, რომელიც სახელმწიფოს მიერ ხდება შესყიდვა წლიდან წლამდე მუდმივად იზრდება და ამითი გარკვეულად დიდი მხარდაჭერაა მოსახლეობისთვის, რათა უფრო მეტად მოხდეს მათი გათვითცნობიერებულობა გრიპის ვაქცინაციის საჭიროებასთან ან ამ ვაქცინის სიკეთეებთან დაკავშირებით, რაც მას მოაქვს ადამიანების სიცოცხლის გადარჩენისთვის. ზოგადად გრიპის ვაქცინაცია რეკომენდებულია მაღალი რისკის ჯგუფებისთვის და უკვე მესამე სეზონია ამ ვაქცინის შეძენა ხდება სახელმწიფოს მიერ, სულ მზარდი რაოდენობით, როგორც გითხარით, თავიდან იყო 8000, მერე 12, ეხლა უკვე 20000 დოზა ვაქცინა არის სახელმწიფოს მიერ შეძენილი. გაზრდილია რისკის ჯგუფების ჩამონათვალი, რომელთვისაც მიმართულია ეს სახელმწიფოს მიერ შეძენილი ვაქცინა. ვაქცინაცია ამ რისკის თვალს მიეკუთვნებით, ვინ შედის, ან ვინ იგულისხმება მაღალ რისკს? წლევანდელი ჯგუფისთვის მაღალ რისკის კატეგორიად განსაზღვრულია 18 წლამდე დიაბეტიანი მოქალაქეები, ცე ჰეპატიტი დაავადებულები, რომლებიც იმყოფებიან მკურნალობაზე ამჟამად, ანუ იღებენ ცე ჰეპატიტის საწინააღმდეგო მკურნალობას, ასევე ბავშვთა სახლებისა და მოხუცთა თავშესაფრების ბინადრები, სამედიცინო პერსონალი და აივიფიცირებულები. საინტერესოა თქვა, როგორ ხდება აი ამ რისკ ჯგუფში ჩასმა, განსაზღვრა? უნდა მიმართონ მათ პოლიკლინიკებს თუ არიან უკვე აღრიცხვაზე? როგორც წესი, ეს რისკის კატეგორია არის ყველა ის ადამიანი, რომელიც მეტნაკლები ინტენსივობით მიმართავს სამედიცინო მომსახურების მიმწოდებას თავის ძირითადი დაავადების მკურნალობის გამო და ისინი იდენტიფიცირებული პირები არიან, რომლებსაც ესაჭიროება როგორც მაღალი რისკის კატეგორიას გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაცია. ისინი როგორც წესი მიმულე არიან გარკვეულ სამედიცინო დაწესებულებებზე, რომლებსგანაც იღებენ მომსახურებას და სწორედ აი ეს დაწესებულებები იღებენ მათთვის ამ პირებისთვის განკუთვნილ ვაქცინას, ისე რომ მიკითხვის შემთხვევაში ასე დაწესებულებებზე ისინი მიიღებენ უკვე მათთვის სახელობითად იმ დაწესებულებაში არსებულ ვაქცინას. რაც შეეხება სხვა მოქალაქეებს, იგივე თუნდაც მცირეწლოვან ბავშვებს, როგორ უნდა მოიქცენ, თქვენი რეკომენდაცია როგორი იქნება? შეგვიძლია შევიძინოთ აფთიაქებში ეს ვაქცინა, ანუ შეგვიძლია მივაკითხოთ კონკრეტულ თქვა კლინიკებს, თუ სად შეიძლება შევიძინოთ და დაახლოებით რა ღირს და მომწოდებელი ქვეყნები ვინ არის, ასევე საინტერესო. გრიპის ვაქცინა ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო ვაქცინაა და მთელ მსოფლიოში არსებობს პრაქტიკა იმისა, რომ ვაქცინაცია ჩატარდეს, ასე ვთქვათ, აფთიაქებში, ნებისმიერ დაწესებულებაში, სადაც ხდება ამ ვაქცინის რეალიზაცია და უცხო ქვეყნებში ბევრგან წააწყდებით, ასე ვთქვათ, სააფთიაქო სისტემაში წარწერას
გაიკეთეთ გრიპის ვაქცინა აქვე. Ну იგივე პრაქტიკას გარკვეულად მისდევს საქართველოს სააფთიაქო ქსელიც და მართლაც შესაძლებელია ზოგიერთ სააფთიაქო ქსელში ამ ვაქცინის უშუალოდ ან შეგვიძლია შეიძლება კონკრეტულ აფთიაქებში შევიძინოთ ეს ვაქცინა და ჩაიდაროთ იმუნიზაცია. ასევე იმუნიზაციის მიწოდება ხდება პოლიკლინიკულ ამბულატორიულ ქსელში, რომელთაც შეტანილი აქვთ ვაქცინა და რამდენად ხელი საწვდომია თქვათ მოქალაქეებისთვის? დაახლოებით რა ღირს თუ შეგიძლიათ, თუ გაქვთ ინფორმაცია? რა თქმა უნდა, მეც იგივე საქართველოს მოქალაქე ვარ და ვინტერესდები ამ ფასებით, რაც შეეხება ვაქცინას. როგორც მე ვიცი, ფასი მერყეობს 20-დან 30 ლარის ოდენობა ფარგლებში. და მერწმუნეთ, გრიპის გადატანის შემთხვევაში ან ღმერთ თუ გემართება ადამიანს გრიპი, ბევრად უფრო მეტია დანახარჯი და დაავადების წვირთი ბევრად უფრო მაღალია ვიდრე ვაქცინის ღირებულება. 20-30 ლარი შეგვიძლია ადგილზე აფთიაქში ვიყიდოთ ეს ვაქცინა და მოგოცახურებიან იქ გაგვიკეთებენ, ძალიან დიდი იმედი მაქვს. თუმცა რა ძალიან ბევრს საუბრობდნენ მომწოდებელ ქვეყნებთან დაკავშირებით, ძალიან ბევრი საუბარი იყო რომ გარკვეული ნაწილი ამ ვაქცინის იყო საშიში, შემდეგ იწოდა გარკვეულ გართულებებს და ასე შემდეგ. ანუ არის ეს მითი თუ არის თქვა? ეს არის ნამდვილად მითი. გაცილებული ინფორმაცია შეგვიძლია. ნამდვილად მითია, იმიტომ რომ ჯერთი საქართველოს მოსახლეობა მე თვითონ საკმაოდ გათვითცნობიერებულია იმისთვის, რომ იცოდეს რა არის კარგი და რა არის ცუდი. მეორე საგარეო ჩვენი მოსახლეობა ნამდვილად განებივრებულია კარგი ვაქცინით და ძალიან კარგად იცის ჩვენი მოსახლეობა, რომ ქვეყანას საქართველოს არასოდეს არ შემოაქვს ქვეყანაში ვაქცინა, რომელსაც არ აქვს ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის პრეკვალიფიკაცია გავლილი. ანუ ეს არის წესი საქართველოში, რომელსაც თანმიმდევრულად მისდევს ჩვენი ქვეყანა და უხარისხო ვაქცინა უბრალოდ არ შემოდის ქვეყანაში, მით უმეტეს თუ მის შეძენა ხდება სახელმწიფოს მიერ და იმ შემთხვევაშიც თუ არ არის სახელმწიფოს მიერ შეძენილი, ის გადის სპეციალურ რეგისტრაციას გარკვეული წესის მიხედვით წამლის ააგენტოში ან რეგულირების ააგენტოში ჯანდაცვის სამინისტროსი და მერწმუნეთ მათი ხარისხის გარანტორი ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა არის სანდომ წარმოებელი, ეს არის თვითონ ვაქცინის ხარისხი და თვისება და ერთ-ერთი ყველაზე უფრო სანდო ვაქცინათა ამიჩნეული დღესდღეობით გრიპის ვაქცინა, ის რაც დღეს საქართველოში არის ასე ვთქვათ ევროპის საუკეთესო მწარმოებლის ვაქცინები და სრულიად სანდოა, ისე რომ თავმა შეგიძლიათ კაპიტანო ხათუნა, იმუნიტეტის ჩამოყალიბებას ზოგადად სჭირდება გარკვეული პერიოდი, ხომ? ამიტომ ძალიან საინტერესოა თქვენი რეკომენდაცია. თქვათ, აცრის ჩატარება როდის არის რეკომენდებული, რა პერიოდში არის რეკომენდებული? ჯანმრთელობ ჩემ მარტო ჩემი არა, ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია იძლევა ასეთ რეკომენდაციას, რომ გრიპისაც რა არასოდეს არ არის ადრე და არასოდეს არ არის გვიან. ის შეიძლება ჩავიტაროთ წლის ნებისმიერ პერიოდში, იმიტომ რომ გრიპის ვირუსი რეალურად ყოველთვის ცირკულირებს გარემოში, უბრალოდ უფრო მეტი ინტენსივობით არის ზამთარ-გაზაფხულის პერიოდი გამორჩეული. ზოგადად რეკომენდებულია, რომ ადრეული შემოდგომიდან დაიწყონ ადამიანებმა გრიპის საწინააღმდეგო იმუნიზაცია და ყველაზე უფრო ეფექტურია მანამ, სანამ ტერიტორიაზე აქტიურ ცირკულაციას დაიწყებს გრიპის ვირუსები. ეხლა ზუსტად ეს პერიოდია, მოქმედებს ეს ვაქცინაცია. რამდენი ხნის განმავლობაში აღარ გვიწევს შემდეგ უკვე ხელმეორედ გაკეთება. სეზონური გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინა არის უნდა ჩატარდეს წელიწადში ერთხელ, რაც დაკავშირებულია იმასთან, რომ ყოველწლიურად გრიპის ვირუსები საკმაოდ ცვალებადი ვირუსები და იცვლის ხასიათს და მომავალი წლისთვის, მომავალი სეზონისთვის, როგორც წესი ეს ვირუსი მოცირკულირა იმდენად არის შეცვლილი, რომ საჭირო ხდება მისი ვაქცინალური შტამის შეცვლაც და მწარმოებლები აწარმოებენ მომავალი სეზონისთვის სწორედ ახალ ვაქცინებს ხოლმე. რაც შეეხება ასაქსესს, არის ძალიან მნიშვნელოვანი, განსაკუთრებით დაინტერესებს ბუნებრივია ხანდაზმულებს, ხანში შესულებს და დაინტერესებს ცირეწლოვანი ბავშვის, ცირეწლოვანების მშობლებს. რა ასაკიდან შეიძლება ვაქცინაცია და უსულების არის თუ რა რეკომენდაცია? 6 თვის ასაკის შემდეგ ბავშვებისთვის რეკომენდებულია და პირიქით ერთ-ერთ ყველაზე მაღალი რისკის კატეგორიას მიეკუთვნება 6 თვიდან 5 წლამდე ასაკის ბავშვები და მათი ვაქცინაცია არის პირდაპირი რეკომენდაცია. არა, ეს არ არის უფასო. არა, ეს არ არის უფასო საქართველოში.
ასევე 65 წელს ზევით მოსახლეობისთვის არის რეკომენდებული იმუნიზაციის ჩატარება და ითვლება ერთ-ერთი მაღალ რისკის კატეგორიად. რაც შეეხება ორსულები, აი პირდაპირ გამოყოფილი მაღალი რისკის კატეგორიად არის მიჩნეული ორსულები გრიპის გადატანის თვალსაზრისით და ყველა რეკომენდაციაში ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია CDC, ატლანტა ამერიკის შეერთებული შტატების ინგლისის საზოგადოებრივი ჯანდაცვის სათავო ოფისები იძლევიან პირდაპირ რეკომენდაციას, რომ ორსულებმა ჩაიტარონ გრიპის საწინააღმდეგო იმუნიზაცია. მაინც უნდა გითხოთ კიდევ ერთხელ უკვე ჩვენებებთან დაკავშირებით, როდესაც იგივე შტამებზე საუბრობთ, იმდენად ძალიან ბევრი ინფორმაცია გვესმის, თქვა აი ამ ვაქცინაციის უარყოფით მხარეებთან, თუმცა დაკავშირებით, თუმცა უნდა ითქვას ისიც, რომ არა კონკრეტული თქვა სპეციალისტების მხრიდან, ამიტომ თქვენი რეკომენდაციები ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ამ მიმართულებით. არსებობს თქვა გარკვეული უკუჩვენებები, თქვა პრაქტიკაში რამდენად ხშირია? პრაქტიკაში გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინით გამოწეული რაიმე გართულება რეალურად, რასაც ქვია გართულება ადამიანის ჯანმრთელობისათვის ზიანი ასეთი რამ რეგისტრირებული ნამდვილად არ აქვს, თუმცა ნებისმიერი იმუნიზაცია რა თქმა უნდა არის რისკის მომცველი საქმიანობა და შეიძლება ამას მოყვეს ადგილობრივი ინექციის ადგილზე შეწითლება, შესიება, იშვიათ შემთხვევაში შეიძლება იყოს ტემპერატურის მატება ან გრიპოზული მოვლენები გამოხატული, მაგრამ ეს როგორ წესი არის იშვიათი უპირველეს ყოვლისა, ანუ არ ემართება რა თქმა უნდა ყველას, ვინც იტარებს ვაქცინაცია და იშვიათად შეიძლება გამოვლინდეს და რაც მთავარია, არის ბევრად უფრო მსუბუქი ვიდრე თვითონ გრიპის სიმპტომები და უფრო ჩქარა გაივლის ვიდრე გრიპი. და იმის გათვალისწინებით, რომ გრიპის სეზონი გვიახლოვდება, საინტერესო ბუნებრივია თქვენი რეკომენდაცია, როგორ დავიცვათ თავი და გარშემო მყოფები ვირუსისგან? უპირველეს ყოვლისა ჩაიტარეთ აცრა, ჩაიტარეთ მანამ აცრა, სანამ ამის დრო და შესაძლებლობა არსებობს ქვეყანაში, დროულად მიმართეთ აცრის მისაღებად განსაკუთრებით მაღალი რისკის კატეგორიებმა, იმ ადამიანებმა, ვისთვისაც სახელმწიფომ მოახერხა და შეიძინა ეს ვაქცინა თქვენ გელიან, თქვენ სამედიცინო დაწესებულებებში, სადაც იღებთ ხოლმე სამედიცინო მომსახურებას, ყველა სხვა დანარჩენი ადამიანებისთვის, თუ ისინი განეკუთვნებიან მომეტებული რისკის კატეგორიას, ესენი არიან იგივე მცირე ასაკის ბავშვები, ხანდაზმული პირები, ქრონიკული დაავადებით შეპყრობილი ადამიანები, მათ და ორსულები, მათთვის რეკომენდებულია ასევე ჩაიტარონ იმუნიზაცია. და გარდა ამისა, ჩვეულებრივი ჯანსაღი წესით ცხოვრება, ეს ნიშნავს ჯანსაღი გარემო, ჯანსაღი კვება და ჯანსაღი ქცევა არის გარანტი იმისა, რომ თუ მაინც დაგვემართა გრიპი, გადავიტანთ მშვიდობიანად ყოველგვარი გართულებების გარეშე. ძალიან დიდი მადლობა. 2030-ის შეკითხვებს ხათუნა ზახაშვილი პასუხობდა. რეკლამა რეკლამის შემდეგ ახალი პოლიტიკური რეალობა, ვუბრუნდებით ისევ პოლიტიკურ თემატიკას, საკონსტიტუციო უმრავლესობა, ქართულ ოცნებასა და ვითარება ასევე პოლიტიკურ პარტიებში. 2030-ის შეკითხვებს რეკლამის შემდეგ ვალერიან გორგილაძე უპასუხებს, დაგველოდეთ. როგორ აფასებს ვალერიან გორგილაძე არჩევნების შემდეგ შექმნილ პოლიტიკურ რეალობას? აქვს თუ არა ნაციონალურ მოძრაობას კონსტრუქციულ რეჟიმში ოპონირების უნარი და შეძლებს თუ არა ქართული ოცნება პოლიტიკური პროცესების სწორად წარმართვას? ვით შეიძლება დასრულდეს პარლამენტს გარეთ არჩენილი პარტიების დაშლის პროცესი და ჩანს თუ არა ქართულ პოლიტიკაში მესამე ძალის შექმნის კონტურები? ვალერიან გორგილაძე სტუმრად 2030-ში.